მომარი პატარა საქართველოს დაბაქოში ბიოლოგიის და გამომდინარე მაგას ვერ შეგვიძლია ბოლომდე ბიოლოგი გავიგე მაგრამ ადგილს ვერ დავიწყებ ეს საინფორმაციო სამსახურის სამსახურია წესი და 50 წესი მუშაობს 4 და 5 მილიონის გარანტია აუ ვადაშაში ჩამებული აზრი ფაროსანა საწინააღმდეგო ღონისძიებები მიმდინარეობს აქტიურად. ეხა გადავდივართ შემდგომ ფაზაზე. რას გულისხმობს დასახლებულ პუნქტებში გზებთან ახლოს ფერომონიანი დამჭერების განთავსებას? ეს შეუწყობს კონკრეტულ ადგილებზე მავნებლის მოზიდვას და მათი კონცენტრაციის გაზრდას და შემდეგ იქ მოახდენ ჩვენ თერმონისლის ტექნოლოგიით დამუშავებას. გატარებული ღონისძიებების შედეგად შემცირდება მავნებლის რიცხოვნობა და შედარებით ნაკლები ინდივიდები წავლენ გამოსაზამთრებლად სახლებში და სხვადასხვა თავშესაფრებში. ბრწყინებულებს მეწოდათ ინფორმაცია თუ როგორ მოხდება ფერომონების გადანაწილება და სოფლების ტერიტორიებზე, თუ როგორ მოხდება წარმოებითი ღონისძიებების ჩატარება. ჩვენ გეგმავთ რომ აქტიურად გავაგრძელოთ თერმონისლის დამუშავება მუნიციპალიტეტების და მნიშვნელოვანია რომ აქ აქტიურად იყოს ჩართული უკვე უშუალოდ მოსახლეობა, რომელიც მექანიკური საშუალებებით განადგურებენ მავნებლებს.